ყველაზე კარგი რა არის იცით? რო ხვდები რო სიო გამომძრალია, რო აი სიო ხვალინდელი დღე უკვე წინგადადგმული ნაბიჯია, უკვე იწება გამოჯანმრთელება და უკვე შეიძლება რამოდენიმე დღეში ეს პაციენტი გაეწერო. აი ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება, რო ელოდები მოლოდინით სურვეტს და ლევანი ხიმი იტყვის, რომ დინამიკა დადებითია. ეს არის ყველაზე მაგარი. თავიდან იყო ნერვიულობა, რაღაცა გულის ტკივილი შიში იმისი, რომ ჩვენს უკან ოჯახის წევრები იდგნენ და ჩვენს გარდა მათოქმედით საფრთხეს, მაგრამ მე ამ ყველაფერს შევეჩვიე. ამდენ პაციენტს რო უყურებდით და პაციენტი გიყურებს თვალში უნდა შენი დახმარება და ამ ყველაფერს შევეჩვიეთ. გავითავისეთ, რომ ჩვენ უნდა დავდგომოდით ამ ადამიანებს გვერდით. მოუთმენლად, ველოდებით, როდის დაიწყება ვაქცინაცია, იმიტომ რომ ეს იქნება ერთგვარი შვება. მინდა მადლობა უთხრა საშუალო და დაბალმეტ პერსონალს, მათ მხრებზე დგას რა თქმა უნდა ეს ამბავი ჩვენთან ერთად. მადლობას ვეტყვი ასევე იმ სტუდენტებს, რომლებიც ჩაერთნენ ჩვენი დახმარების პროგრამაში. მინდა რომ იმედით შევხედო ამ გამოწვევას და რა თქმა უნდა იმედით უყურებ, იმიტომ რომ მაინც უფრო მეტი გამოჯანმრთელებული პაციენტი ყავს ვიდრე გარდაცვლილი. ძალიან ბევრი გამოჯანმრთელებული პაციენტი ყავს ჩვენ და სასახელოდ, ჩვენი მედპერსონალის სასახელოდ და იქნებ როგორმე, აი ეს ბრძოლა ბოლომდე, სანამ ვაქცინა იქნება, წარმატებით რამოდენიმე თუ კიდევ შევინარჩუნოთ წარმატებული ეს ბრძოლა მიკროსამყაროსთან, რომ ჩვენ ძალიან ბევრი გადარჩენილი, მორჩენილი პაციენტი გავუშვათ კლინიკიდან.